საქართველოს სად არის ასე ქვია ქართული სიმღერის ფესტივალს, რომელიც უკვე 4 წელია იმართება და მასში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ბავშვები და ახალგაზრდები მონაწილეობენ. Corona pandemia რა თქმა უნდა აქაც შეიტანა თავისი კორექტივები და წელს ფესტივალი ნაკლებად მასშტაბურია მიუხედავად ამისა, ხვალ გალა კონცერტი რუსთავში ღია ცისქვეშ ყველა რეგულაციის დაცვით გამართება. Ჩვენი სტუმრები არიან ფესტივალის ორგანიზატორი მაია ჯამალაშვილი და მარტო არ მოვიდა ის შაშანდელი კონკურსის გამარჯვებული ახლავს თავს რატი ბეგაშვილი, რომელიც დილაუთენია წალკიდან ჩამოვიდა ჩვენთან სტუდიაში, რომ თქვენთვის გადაცემის აი ამ ბლოკის ბოლო ნაწილში გვიმღერებს ძალიან ცნობილ სიმღერას, მაგრამ მანამდე მოდით მაიას ვკითხავთ რაღაცებს. მაია, დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდი. Მოკლედ, მადლობა თქვენ მოწერით. Როგორ ტარდება გალა კონცერტი გვითხარი, კი თქვით რომ სრული დაცვით ყველაფრისო, მაგრამ კი ბატონო, გალა კონცერტი წელს გადავწყვეტეთ რომ ჩავატაროთ რუსთავში, როგორც ქვემო ქართლის რეგიონის ცენტრში, ასე ვთქვათ, თუმცა ფესტივალი ყოველ წელს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2016 წლიდან უკვე იმართება მარნეულში. Da, ეს არ არის შემთხვევითი, ჩვენ შეგნებულად თქვით თუ არის დედაქალაქზე, ნებისმიერ დიდ ქალაქზე ჩვენი ქვეყნის და მივეცით რეგიონებს, ასე ვთქვათ, დატვირთვა მეტი, სადაც თავს იყრის ყველა მთელი საქართველოდან მინდა გითხრათ კოლექტივები, ინდივიდუალური შემსრულებლები, სრულიად არაჩვეულებრივი ბავშვებიდან მათ შორის ერთ-ერთი აგერ ყავს და ამაში დარწმუნდებით დარწმუნებული ვარ და აი ეს ზეიმი იმართება ხოლმე ყოველწლიურად. Სამწუხაროდ წელს ვერ მოვახერხეთ, მიუხედავად იმისა, რომ დასაწყისისთვის ეს ღონისძიება ქვემო ქართლის მასშტაბს მოიცავდა მხოლოდ 2016 წელს და 17-ში და შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაგვემატა და დაგვემატა რეგიონები და წელს უკვე იყო მთელი საქართველო ჩართული. Ჩვენ ყველა რეგიონში ვიყავით, ჩავატარეთ პრეზენტაცია, იდეა გავაცანით, რა თქმა უნდა მოეწონათ, ყველა იყო ძალიან ჩართული, მომზადებული, მობილიზებული იმისთვის, რომ ჩამოსულიყვნენ ჩვენთან, მაგრამ სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო შეგვეშალა ხელი. Თუმცა აი ეს ღონისძიება, რომელიც ხვალ გამართება, ეს გახლავთ გალა კონცერტი და ჩვენ შევეცადეთ ყველა, ნუ შეძლებისდაგვარად, იმიტომ რომ უამრავი ბავშვი და კოლექტივი მონაწილეობდა ამ ღონისძიებაში თავისთავად ამ 4 წლის განმავლობაში, მაგრამ ვეცადეთ ეთ მათ შორის საუკეთესო ნომრები, ქრონომეტრაჟიც ვცდილობთ რომ არ იყოს ძალიან დიდი, ეს ჩატარდება ღია ცისქვეშ რუსთავში მუზეუმის ეზოში და როგორც მოგახსენეთ, თითქმის ყველა კუთხიდან გვეყოლება წინა წლების ფესტივალის გამარჯვებულები და ლაურეატები. Კიდევ ერთი დეტალი, ჩვენს ფესტივალში გარდა სოლისტებისა გუნდებიც მონაწილეობენ, მაგრამ ამ ეტაპზე გუნდებზე უარი ვთქვით. ხო, ბუნებრივია, ძალიან გული დაგვწყდა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი გუნდები ყავს. მე საოცარი, თუნდაც ეს წალკიდან რატი საიდანაც არის ახალციხიდან ბოლნის არაჩვეულებრივი გუნდი ყავს. არ ვიცი, ძალიან ბევრი, აი გამიჭირდება ხა ჩამოთვლა და მეშინია ვინმე გამომრჩეს. ამიტომ აი გუნდების გარეშე მასშტაბურობაც რომ გავიგოთ, რამდენად მასშტაბურია თვითონ ღონისძიება. აი მაგალითად ერთი წლის განმავლობაში არის, როდესაც იწყება ან თავდება აი ამ შუალედში. Რამდენს ასწრებთ, ანუ რამდენი ჯგუფი, სოლისტი, რეგიონი იღებს მონაწილეობას? იცით რა, ყოველ წელს ემატება და ემატება ჯგუფიც, რეგიონიც, სოლისტებიც. გარდა ამისა, ჩვენ ერთხარ შესარჩევსაც ვატარებთ და ამ ფესტივალის ფარგლებში ჩადებულია ესეთი რამ, რაც მოიცავს ცნობილი ადამიანების სტუმრობას რეგიონებში, ძალიან გამოჩენილი კომპოზიტორები, მომღერლები, რომლებიც აი ხნის განმავლობაში ჩვენს გვერდით არიან და სრულიად უანგარო, ძალიან დიდი ენთუზიაზმი და უდიდესი პროფესიონალიზმით მათთვის დამახასიათებელი ჩავდივართ რეგიონებში, ვატარებთ მასტერ კლასებს, ვაკეთებ ჩერჩევას და აი ყოველწლიურად როგორც გითხარით, ემატება და ემატება მსურველები საოცარი ბავშვები. ეს ქვემო ქართლი ეთნიკურათაც ხომ მრავალფეროვანი და საინტერესო ეს ხალხი თუნგარის ქართული საოცარი. არაჩვეულებრივი, რა თქმა უნდა, ხა მიდის კიდევაც ფოტოები ჩვენი ფესტივალიდან და შარშანდელი გრან-პრის მფლობელი, ძალიან ცნობილი ახალგაზრდა შაბან მამედოვი გახდა. თუნდაც აი კატეგორიების მიხედვით ჩვენ გვაქვს ნომინაციები, სადაც ყველა ნომინაციაში და ყველა ასაკობრივ კატეგორიაში თითო-თითო გამარჯვებული და
ai ასევე ყვავს არაქართველი ახალგაზრდები ძალიან ბევრი, რომლებიც საოცრად მღერიან. Ქართულ სკოლაში სწავლობენ, გამართულად მეტყველებენ, დიდი სიხარულით, ეს ძალიან კარგად არიან ჩართულები და ეს ერთგვარი დატვირთვაც აქვს. Არა მხოლოდ მარნეულში და ქვემო ქართლში მცხოვრები, არამედ სამცხე-ჯავახეთიც ძალიან აქტიურად იყო ჩართული და წარმოდგენილი შარშან, იქაც მოგეხსენებათ ეთნიკურად მჭიდროდ დასახლებული მოსახლეობა არაქართველი, ასე ვთქვათ და მიზანი რა არის თვითონ აი ამ ფესტივალის? Მიზანი ამ ფესტივალის იყო ქართული სიმღერის პოპულარიზაცია. Შეიძლება ცოტა ეს შაბლონურია და რაღაცა ისეთი ტრაფარეტული, ასე ვთქვათ, თუმცა ვფიქრობთ, რომ ქართულ სიმღერას ჭირდება პოპულარიზაცია. Და რატისნაირი ბავშვების აღმოჩენა? Ნამდვილად, აი ნამდვილად, საოცარი ბავშვებს პოულობთ, ასე ვთქვათ, პედაგოგებს, ანუ რატისღაც არაჩვეულებრივი პედაგოგი ქალბატონი ზოია, კიდევ უამრავი ძალიან საინტერესო პედაგოგები ახალციხეში, დედა ნინოა, რომელსაც კონსერ ატორია უმაღლესი მუსიკალური განათლება აქვს და ბავშვებთან მუშაობს ჩვეულებრივ სამუსიკო სკოლაში და სრულიად არაჩვეულებრივი ბავშვები ყავს. მოდი რატი მომიყვეს თვითონ წარმის ამბები, რატი გითხარი აბა შენ შესახებ, ვინ ხარ, რამდენი ხანია სიმღერაზე დადიხარ, მასწავლებლებზე გითხარი? Სკოლა პალკაში ესა უკვე დაახლოებით 4 წელია რაც სტავდივარ უკვე მუსიკაზე. Რამდენიმე ჯერ ვიყავი ამ ფესტივალზე სხვა საქართველოს ადარისზე და ისა მოი ერთხელ აი წინა წელს პირველი ადგილს ავიღე და ასე თბილისშიც ვარ ნამყოფი, კაც პირველი ადგილი მაქვს აღებული და ასევე გუნდებთან ერთადაც ვარ, ჩვენი გუნდი არის ერთხელ. Ან შარშან რომ მოიგე შენ, რა სიმღერა იმღერე მაშინ? პირველად თავიდან ფესვები ვიმღერე და შემდეგ ვიმღერე ისა მგზავრული. Კიდევ ერთი დეტალი, რაც ჩვენი ფესტივალისთვის არის დამახასიათებელი, ორ ტურად იმართება, თუმცა სამომავლოდ გეგმავთ განვითარდეთ და იმედია მოგვეცემა ამის საშუალება და ყველაფერი კარგად იქნება და მომავალ წელს ეს სრულფასოვნად ჩავატარებთ ყველაფერს. ჩვენი ფესტივალის ერთ-ერთი უმთავრესი პირობა დებულებით გათვალისწინებული, ეს გახლავთ სამშობლოს თემაზე შესრულებული სიმღერები. პირველ ტურში სავალდებულო პირობა. ბავშვები უმღერიან სამშობლოს, საქართველოს, ქალაქებს, რაიონებს, კუთხეებს და ასე შემდეგ. ეს არის სავალდებულო პირობა. მე ხო რაღაცა ეს პატრიოტული ისეთ გაგძნობებს ძალიან აღვიძებს, ფიქრობთ ახლა თანამასაკში. Რა თქმა უნდა, და მეორე ტური ნებისმიერი რეპერტუარი მათი სურვილის შესაბამისად, ნუ შეძლებს დაგვარად ბავშვის ასაკზე და შესაძლებლობებზე მორგებული, რა თქმა უნდა, და ესეთი ქართული. კი ბატონო, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, ხვალინდელ წარმატებებს გისურვებთ ხვალინდელ ღონისძიებაზე, მაგრამ ახლა გვინდა რომ რატი იმღერებს, მე მომეცით საშუალება, რომ უდიდესი მადლობა გადაუხადო ყველა იმ მუნიციპალიტეტს, სამხარეო ადმინისტრაციებს, ქვემო ქართლიდან დაწყებული ყველა აბსოლუტურად მთელი საქართველოს ყველა რეგიონის, ვინც გვერდში გვიდგას, იმიტომ რომ ეს ფესტივალი არის დაფინანსებული, ანუ სახელმწიფო ამ ფესტივალს აფინანსებს შეძლების დაგვარად, მაგრამ ეს არ გახლავთ კომერციული ღონისძიება და ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტი, არაჩვეულებრივი ხალხი გვიდგას გვერდში და მათ უდიდესი მადლობა ამისთვის. კი ბატონო, ჩვენგანაც დიდი მადლობა. რატი, მოდი მიკროფონი დაიჭირე ხელში და ჩვენ პატარა სცენას გითმობთ. ესე იგი კახიძის მგზავრული გველი სახლა. კახ ჯანსუ, კახიძის მგზავრული. აბა გისმენ. Oh,
Ძალიან დიდი მადლობა თქვენს წინაშე იყო ჩარშანდელი კონკურსის გამარჯვებული რატი ბეგაშვილი რომელიც წალკიდან ჩამოვიდა და რა თქმა უნდა აღსანიშნავია რომ ასეთ სისხამდილი ცოცხლად შეასრულა ეს სიმღერა. აუ რა მაგარია ყო ჩაღრატი.